ისე რა თქმა უნდა ბავშვები რო ეკლესიაში დაყავთ მამა გიორგი ის რა შეიძლება რო რა ის ახლა თქვა ხალხალე 6 7 ბავშვი მაგრამ ის სამთელოც სიაგებს ის ის რჩება ილექება იცით და მე ის არ შეიძლება იცით რო წარმოდგენა რა ადამიანს ის ისე უმოქმედებს რაღაც თუნდაც გადამწყვეტ რაღაც შემთხვევაში იმაში არ სტუ უბრალოდ არაფერი ჰაერში არ იკარგება და თვალისთვის და ყურისთვის და მოსმენის გალობა ეს აკეთილშობილებს და ამას უნდა შეეწყოს ხელი და ოჯახის და სკოლაც იქნებიან ბედნიერები ასეთი ბავშვის ხოდით ნაცნობებით. სამუდამოდ შეგუება, მაგრამ შეგუება საშინელება არა, ესე რა შეგუება არისო ის მონები ვართ, მონები ვართ ოჯახი და სამეგრელოთ ამ მონების ოჯახები ისუათათ ოჯახი რომ 7 ნოემბერს სუფრაკურმანდა. თუ მონა თუ ხარ 7 ნოემბერს რა გაკეიფებს? არისო შეგუების უსაზიზღრესი აი უმახინჯესი სა გამოვლინება ანდრე რუსულ სკოლაში რო შეყავდა ბავშვები თუ მონები ხარ იმის იმაში შეყავს დამყრილო ხელს უწყობ იმისკენ გადახვიდე და გარუსტე და ისა მაგრამ ბევრი ენაცური ბევრი აი უწმესი ინტერესს მე როგორ იცის მაგრამ ქართულს მოაკლდა რა მე და მე აი ხოდა აი ეს პაპის აბის ნაჭემა წემალმაო შულიშვის მოკვეთა კვილიო აი აგვიხსნა ჩვენ ეკი არა ეს გუშინწინი იყო რა ის 70 წელი კაენის სოდვა გვაწეს კაცობრიობას და რომელი უფრო იმოქმედებდა აი შემთხვევა იქ ეგ ზარი რომ უნდა ჩამოვიდეთ ეკლესიიდან ეს ცნობილი ამბავია და კაგუძაჩოვი ყაშინ ორი საუკეთესო მსროლელი რა გაგცანა და ის რომ ადიოდენ ორი კაცი უნდა მოეხსნა დიდი ის იყო ზარი თუ ჯვარი რომელიც ჩამოსაგდებენ მოხდათ გორეს ის აქტიური კომუნისტები რომ ხსნიდნენ უნდა გადმოევიდო ჯვარი და მე არ მინდა ვაწეინო ძალიან მიყვარს მე გურულეი მაგრამ გურიაში ხო აღარც ერთი ეკლესია აღარ იყო დატოვებული და ერთი გამოსულა ერთი რევოლუციის ვიშაკი დამსახურებული და აი რა უნდა მიყოს ზმერთმა რა უნდა და წიხლებს ურტყავდა თუმცა შენობას მეტობა ამას რომ ამბობ კიდევაც ცოდვა ეკლესიას ისე და რავი შეურაცხყოფდა ყოველთვის და აბა მიყო რამეო ერთ მოხუცი გურული ქალი და მეც რა უნდა გიყო შვილო ნენაო გაუგიშები ხარ ამას უარეს რა და გვარტებდა ბავშვობაში და თუ ჰქონდა რამე დიდი როლი ეს რო ეცინიან ეკლესიას გამოდიანი სოროსვის ისენი და საერთოდ მოზარდებს ასურჩებ როგორ მოეყვა ნელა ეკლესიას მე ჩვენ და საბედნიეროდ აი რამდენი წელია უკვე გრძელდება ეს ჩვენი უკიდურესი გაჭირვება აი რამდენი წელია და ამ დროს ჩვენ გამოგვიჩნდა ისეთი სულიერი მოძღვარი როგორც ბრძანდება უწმინდესი უნიტარესი მთელი მართლაც სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი უნიტარესი ილია მეორე არ ვიცი ეს რა ადამიანი მოგვილნა ღმერთმა მე აი პირველად ვნახე ხა წმინდანები მოგეხსენებათ გარდაცვალების შემდეგ ხდებიან თავისი მოწამეობრივი სიკვდილით დიდ შემთხვევაში და აი სოცხალ მოარულ წინას უყურებ იცი და აი სწორედ ამ გაჭირვების დროს და ჩვენ აი როგორ უწმინდეს ინტერესი კათოლიკოს პატრიარქი ჩვენი კალისტრატე უფალი კალისტრატე აი რაძნელ დროში იყო რა 30-იან წლებში მე ომის დროს ომის შემდეგ და ეს უფრო ძნელია იცით მე მგონია დღევანდელი ჩვენი ეს ბოლო 10 წლეულები იმიტომ რომ ეხა თითქოს ვითომ მიუშვეს ვითომ ან დამოუკიდებლები ვართ ეს ამდენი შიდა ომი იქ ის ომი მეორე მსოფლიო ომის ხალხს როგორ უყარდა ერთმანეთი მამა გიორგი როგორ უყარდა ერთმანეთი როგორ ერთათი გენერ გაჭირებაში როგორ უყოფდნენ ეხა დიდი საშრობა გველის რომ აი საკუთარი მაპატიეთ გამოსული ტყავის ზრუნის გარდა აი ჩვენ როგორ არ ყავს კარგი მეცენატები აი მართლა ბის საქმოსნები კი არა საქმიანი ხალხი მაგრამ ეს საქმოსნები იმდენი არიან და აი რამდენი არის თითა ეკლესიების აშენება თვითონ არსიამოვნებს თავის სახელის და გვარეცხება ბატონ ბიძინა ივანიშვილს რა ეკლესია გუშენ ამ უკიდურესი ყველაზე დიდი გაჭირვების დროს რა ეკლესიაში და მე რამდენი სხვა სიკეთე ჩაუდენია და რამდენი ხელოვანი მისი წყალობით მისწავლთ უდგას რამდენ ხელოვან სული და კიდევ რა ბევრი არიან ისიც აი ბევრი როგორ 10-15 კაცი უკვე მნიშვნელოვანი ძალა რომ
خالص اولت وان گروت آخرتی نرایت هری مدت این اول بیشتر ایرد بده دیز میره موت آفه بی رگوری قاشوت میزونه ترش میسی موت آفه بی چی هوک اوتی خودی تاو باید چی توی تاو بیزنده با میسی موت آفه بی نه رام دینی میتروپولیتی میوپه دانیل میوپه نیکولوزی میوپه داوی تی هوک میوپه دانیلیس موت آفه بیاریان ای ماما ایلیس چه میذد آرودی ایماتیکی دم ایمات قاوت تاریان تیسنه چی دیدی باید آرودی راستی قاوت رو چون ده بد نیر بذاموین ای سوت خیت ها و بیست هستول رو پیرو بیست هفته بود. گونه بیست گذاشت سوت نیست هم داریس. دوست داره ویدره با.